ჩვენ ავარჩიეთ ნარდო, პირველი მეოთხე სერია რო შევიძინეთ ამ არხზე, ისიც ნარდო იყო, ესეც ნარდო არის და ნუ ბევრი რაღაც დაემთხვა, თუ რატო ავარჩიეთ ეს ფერი, ბევრი ვიფიქრეთ ფერზე, შავიც მაგარი იყო, მაგრამ შავს ერთი დიდი მინუსი ის ქონდა, რომ რეალურად ნაშრომი რაც არის ამ ფრანკენშტეინზე, შეგვიძლია ამ პროექტს ესე ვუწოდოთ, ნაშრომი რაც იყო ეს უკანა კრილოები და რო გავაგანიერეთ და მთელი ხიბლი რაც აქვს ამ მანქანას, რო ფურგონი ემია, შავში ძალიან იკარგებოდა. ვინაიდან ნარდო იყო ბრიტანეთში, ჩვენ როდესაც დავიწყეთ ამ პროექტზე საუბარი, გაკეთება რო გვინდოდა, განხორციელება რო ვიწყებდით ამ ყველაფერს, აღვნიშნეთ, რომ ბრიტანეთში იყო გაკეთებული ესეთი, ზუსტად ესეთი პროექტი, ისიც ნარდო იყო და სამწუხაროდ ეგ მანქანა აღმოჩნდა მერე მოპარული, გადაწყობილი, რაღაც ნამაიმუნარი, წაართვეს იმ პატრონს ეგ მანქანა, მერე გაუტოტალეს, დაუპრესეს და ბოლოს ჩააბარეს აი ამ ხელა, ეს არ რკინის კუბიკად გადააგდეს სადღაც ჯარჯში.